Hello. Abashenis. Ise iki ar gavisore kushin tma, imetom ro gaviketit mis niqavi. Da tsalian momtsqonda. Ise iqo da metki baremi iqos. Ar davisoreba khla. Oko kudis droa dilit ro gamodixar. Me daela kivelodebit kudebs. Malek. Ნუ დასაწყს შეიქნება მითხრეს და ნახოთ. ველოდებით დაკარგულის კუდებს. კარგი, ადეკლიკუნა. წავიდეთ, ერთად ვიაროთ, ზამზომი ჩართულია ის რო გადავიაროთ. ზამომომე ციხელი, ერთად ყოფნა ხომ არაგისნელი. თუ წელი გავიდა ძველი, ვიცხებთ ახლიდან. ალამაზია. თავბრუ დაგახვიეთ. ხო ესეა. წავედი. ჩემი ხუჭუჭაო დედასი რა გინდა? რამდენი წლისაა ლილუ? 1 2. ლილუ რამდენი წლისაა? შორის აი ეს მომეწონა. მარლიანი კარამელი წერია ესე. მარლიანი კარამელი. ძალიან მომეწონა ეს. ეს ახალი მინდოდა და რა ხდება ახლა აქ? მე უნდა დავიბარცნო წამწამები. Ამისი ვარცმიანი ცოდით. აღონცა წავიღეს. ამ წამწამების დასავარს მე აღარ მახსოვს. ამიტომ წამწამების დასავარს ვიტყვით. სხვათა შორის ერთი თვალი, ეს თვალი მარჯვენა. უფრო კარგად არის გაკეთებული. აი აქედან
ანუ პირველი ეს გამიკეთა, მეორე ეს შემდეგ. ესე გამოდის, რომ პირველი, რომელიც გამიკეთა, უფრო კარგად გამიკეთა. ჩემთვის ახლა ეს იყო ექსპერიმენტული. არ ვიცოდი როგორ გამეკეთებინა, რანაირი მინდოდა. და არ მინდოდა ძალიან ისეთი ხშირი და დიდი და რაღაც პირდაპირ წამწამებზე რო გეცემა თვალი ისეთი, მაგრამ ნორმალურად მე მგონი ეს ლამაზად მაქვს უფრო ვიდრე ეს. აი ბოლოსკენ არ იყო კარგად გაკეთებული ეტყობა და რამოდენიმე მოძრა. აი ნახეთ როგორ კარგად არის და აქ და აღარ არის. ნახოთ რამდენი ხანი გაძლებს. წესით ერთი თვე უნდა გაძლოს. მაგრამ ნახოთ როგორ გაძლებს. აუცილებლად ვიპოვი ისეთ ადამიანს, რომელიც ჩემს კულთან მოვა და სულ მასთან რო გავიკეთო. მეგობარი ვით უნდა იყოს, აი მეგობარი ვერ გახდება შეიძლება, მაგრამ იცით როგორი რაღაც არის, ისე უნდა გაგიკეთოს როგორც თავის მეგობარს გაუკეთებ. და არ ვამბობ რომ ეს ცუდია, უბრალოდ ჯერ არ ვიცი. ერთი თვალი აშკარად აქ უფრო ნაკლებია წამწამები. რამოდენიმე დაცვიდა, მაგრამ მაინც ნაკლები იყო, მანამდეც ერთ თვალზე უფრო ნაკლები იყო. კარგი. ახლა მეგობრებზე ცეკვავს. მომეწონები შენთვის და ძლივს გამახსენდა, რომ ჯერ ეს კრემი წავისვა და მე ეს სხვა. თანამდებობა დილა უკონტროლოა. დავფალოთ ხელებს. მალე გავიდა დრო. მოკლე ბავშვთან დავიდე. შედავდი საპანოს. კარგი დღეს გისურვებთ. ეს არის ჩემი დილა. მოგესალმებით და
ამატებულ დღეს ისურვებთ ბომბული დოდოთ ბუში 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 დაიწიე გეზარება დაიწიე